ერთითვის წინ პრეზიდენტი კახეთის სოფელ ქვემოქვეთში იმყოფებოდა. მანძღლის სისტემების რეაბილიტაციის დაწყება ოფიციალურად გამოაცხადა და სარეაბილიტაციო სამუშაობებშიც მიიღო მონაწილეობა. სარკაშულმა სიმბოლურად პირველი მილი თვითონ შეადუღა და სოფლის მოსახლეობას ყოველდღიურ 12 საათიან წყალმომარაგებას დაპირდა. როგორც ჩეთის მოსახლეობა მგვითხრა, პროექტით მხოლოდ სოფლის ცენტრალური უბნის წყალმომარაგებაა გათვალისწინებული. თუმცა წყალი, რომელიც სოფლის ცენტრალურ ქუჩას მიეწოდება, სასმელად არ გამოდგება, რადგან მხურიე და ჟანგიანია. მოსახლეობა სასმელ წყალს ისევ ყიდულობს, ქვემო ქეთში 40 ლიტრი წყალი ერთი ლარიღირს. სასმელი წყლის ერთადერთი წყარო ცაბურიშვილების ოჯახისთვის ხშირად მხოლოდ წვიმის წყალია. მათონკაში წყალი უკვე 20 წელია არ მოდის. უახლოესი საუბნო ონკანიკი, სადაც წყალი კვირაში მხოლოდ ერთხელ მოდის, მათი სახლიდან 400 მეტრითაა დაშორებული. ცაბურიშვილების მსგავსად ქეთში ათასობით ოჯახი ამდრომდე უწყლოდაა დარჩენილი. თუ წვიმა მოვა, აი სისტემა ჩანაქ. მაშინ გვეშველება წყალზე და დანარჩენი არაფერი. ან ცისტერნა ჩამოივლის და იქიდან ყედულობს წყალს. კრანი ჩვენ არ აქვს, წყლის სისტემა ორღობეში არ გაკეთდა. ცენტრზე აკეთებენ, იქაც არის ხანდახან ყოველთვის, არა, მაგრამ ჩვენ იქიდან წყალს ვერ ამოვიტანთ. ველოდებით აი წვიმის წყალს. პრეზიდენტ მონახულო წყალი მოვიდა, ქლორიანი წყალი. Ну, сас имит სახანძროთი ჩამოიტანეს, ქლორიანი წყალი ჩაასხეს ცისტერნაში, გამოუშვეს იმ დროს. იმ დროს იყო ის ქლორიანი წყალი, თუმცა იმის მერე ჩვენ ქლორიანი კი არა, საქონლის ველ არასონს იმ წყალს, ისეთ წყალი არის. ქვემოქეთში წყალმომარაგების სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები 12 ივნის დაიწყო. ახალი მაგისტრალის გაყვანამ და გზებზე საუბნო ონკანების დაყენებამ სოფელში წყლის პრობლემა ვერ მოხსნა. სოფლის ცენტრალური უბნის ნაწილს წყალი უკვე მიეწოდება, თუმცა მოსახლეობას ყოველდღიურად სასმელი წყლის ყიდვა მაინც უწევს. როგორც თვითონ ამბობენ, წყალს ჟანგი და ჭიები მოყვება და სასმელად არ გამოდგება. ჟანგიანი მოდის პირველი და წყალი, მე ველოდებით რომ დაიწმინდეს. ისევე ტრაქტორი დადის და უკიდულოს წყალს. წყლის მოსვლას რა აზრია, კარაფენი? წყლის პრობლემა სოფელში 80-იანი და 100-იანი ტრუბით არ მოიხსნება. 7 კილომეტრი სოფელია სიგრძე. და 7 კილომეტრი სოფელში ორი კრანი რო გაიხსნას, დაიცალა ტრუბა. განეთნომოხსნა 7 კილომეტრი იმან. სოფელში წყლის სისტემების არეაბილიტაციო სამუშაოებზე პასუხისმგებელ პირს ჩვენი მონდომების მიუხედავად ვერ მივაკვლიეთ. ქვემოქედის ტერიტორიულ ორგანოში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ღვთისოთეთრაული არჩვენ სატელეფონო ზარებს პასუხობდა. ექს რომელმაც ქედის და მის მიმდებარე სხვა სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 2010-2012 წლების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის პროგრამის ნაწილია და მისი საერთო ღირებულება 480 000 ლარია.